დღეს გვექნება ეცადე არ გაიცინოს ჩელენჯი. თითოეულს გვაქვს 5 სასცილო ვიდეო ვარჩეული და ვინც გაიცინებს ავტომატურად სვამს სასმელს. კომენტარებში დამიწერე ვის ფიქრობთ ვინ დათვრება პირველი და ვინ გაიცინებს ყველაზე მეტს. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ქიმერა, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი და დღეს სტუმრად გვეყოლება ჩემი შეყვარებული ნინი. გამარჯობა. და ლუკა. გამარჯობა. მე და ლუკამ ახალი არხი გავაკეთეთ, პირდაპირ ჩადით ქვემოთ ჩემო გამწერებო და გამოიწერეთ. უკვე ძალიან მალე ელოდეთ ვიდეოებს მაგ არხზე. ვინ იქნება პირველი? თუ გინდა ჯეირანი ვითამაშოთ და იმის დამეხედით გავიგოთ. ჯეირანი. ჯეირანი. კაი. არა, ეს მესამეა. ჯეირანი. ნინი იწყებს პირველი, მე მეორე ვარ და ლუკა მესამე. ნახოთ ვინ არ გაიცინებს. წავიდა. მარტივად, მარტივად. მარტივი იყო? გოგოებმა არ იცით რა იუმორი რა. პირველ ჭიქას გადავრჩით. კაი, რომელი ვიდეოთი დავიწყო, აბა? კარგად არის ხმა, ნუ ღელავ შენ. მე ჩაგირთავთ ახლა პირველ ვიდეოს. 3 2 1. აა, რა გეჩინება, გოგო, ვიდეო ჩავთე უკვე. 3 2 1. ნინის ვალს პირველი დალევაც სტუდიაში შემოუშვით. მალე ახალი წელი მოდის მეგობრებო, შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ და დალაიქოთ ვიდეო. რა ახალი წელი დარბაზში? ეგ იქნება ჩემთვის საჩუქარი ძმა. აა, კაი, ისე ბაზარი არა. კაი, რამდენ? თონი ისე დავიძო, მე კი რაღაც კაი, კარგ ხასიათზე ხართ, მომწონს. ეს რამდენი ჩავასხო? ამდენი საკმარისია, ხო? ეს რა? არა, არის, ბევრი გოგო, ძირში არის. არა, ბევრი არა. იზღება ამის გემო. დავაი ეხა. საქმე მაგაშია, მაშინ არ გაიცინო და ეგა. მაგრამ რეალურად რო დალევ პირიქით ხდება მე. არა და ძალიან გემრიელია. უცებ ძალიან. ეგეთი ცუდია? რა მგონია ეგეთი. აბუქებს ახლა ძალიან. მე არ მიყვარს, რა ვერ შეიგებ, დღეს შეიძლება არ მიყვარს ეს რამე. ბავშვობაში დავლიო 10 წლის რო ვიყავიო. ანუ ნახევარი ცხოვრება გავიდა იმის მერე და კაი, ეკარ ხასიათზეა. მოდი ლუკა გამოვშ შემდეგი ვიდეო. დავაი. დავასადა ძმა რა. ეგ ეშვებოდით ჩემზეც. ჩამეხედა მოდი. აი გაჩერდი. კაი, გაჩერდ. ო მე კახელებ ლაპარაკო. ეგ კახური არ არის. აბა, მოვემზადოთ პირველი ვიდეო. 3 2 1. Like all of a sudden, I'd be trying to prove that I'm not crazy when I knew I wasn't crazy. Right. ბიჭო, აი ვიცი რა. ვიცი რომ რაღაცა. ვიცი რა, რატო გაიცინე? ვიცი რომ რაღაცა ესეც არ ჩემდა. მაგაცია ძორი. აი დაგვიისხი რა უკნა. დაგვიისხი რა უკნა. ლუკა მიმენა ჯეკპოტი მოხსნა. ყურებენ იციან რატო გამოჩნდა ესეთი აქცენტი მაგათ გამო. აბა მეგობრებო, დაგლოცავთ, სულ კარგად და ბედნიერად მეყოლეთ და სულ ესეთი ჯანიანი თითი გქონდეთ, რო ალაიქებთ რა. უფ, კაი სუნი აქვს. ბიჭო გემრიელია. გიჟი ხო არა ეს გოგო ძალიან გემრიელია. უპირველესი რაღაც აი წვენივით არის ხო? ხო, ანუ არაფერს მიყოლება არ უნდა ამას. My time has come. Whoever holds this long stick is gay. What the fuck? What? What? You were always my next. I was always. What? აი წარმოვიდგინე ადამიანები ხართ რა. კაი შო მორჩა. მოხუცი მოდი შენ და ჯოხს გაძლევ და თუ მოიღებ გეი ხარ. აუ არ იყოს ასაცილო რა. პროსტა ეს სიტუაცია წარმოვიდგინე, ვაფშე სხვაგან წავედი. ქიმერ კაია, შენ ბევრს დაგისხავ ხო? მე მოგეწონა რაღაც და. ყველაზე თროლი მაშინ გაიშთები. თავიდან კარგად დავლიო და მერე რო დამიგროვდა პირში და აღარ მიყო ადგილი, მერე კიდე დაემატა და ხო, მეც მიგემ ექნება ხო. სამწუხაროდ ადგილი ამამეწურა, გაითიშა კამერა და ვაგრძელებთ ამ კამერიდან რა. მოდი ახლა შოკოლადი მივაყოლოთ. ახლა ამაზე უნდა გაგეცინო თუ ეწევ. ესე იდეას მივხვდი, მაგრამ პროსტა არ გამეცინა რა. აუ, კაი რა, კაი რა. შო მე შანსი არა, აღარ უნდა გავიცინო თორე. ყველაზე მეტად მე არ მეცინება ხოლმე რაღაცეებზე და ვაგებ. კაი, ჩამოყალიბდეთ. 2 1. ძალიან ვარ. Victor! Victor! ვიქტორ. კაია, მე არ გამეცემა. არა, შემთხვევით წამოსვლა. აი, შემთხვევით შემოგესმება ეხა. ცემი შემთხვევით წამოსვლა სიცილი. აჰა, გენაცვალე. ჯერ ჩემი ჭიქა ისევ იქცევს და რაღაცა ო, შენ რაღაცა ცოტა დამაიმუნდი და არ მომწონს. დაუხვეწე, ჩემი გემოვნება ბიჭო. აუ, ეს ცუდად არის უკვე. არა, ვარ ცუდად ვაფშე არ მომეკიდა. ჯერჯერობით ლუკას არ გაუცინია, რა ძალიან უცნაურია, იმიტომ რომ ყველაფერზე იცინება ხოლმე. აი, ნინის ბრალია რა, ჩემი დევებზე უეჭველი გაიცინებოდა. აა, ძალიან ეს არის ალბათ ერთი 2018 მართლა? ძველია. ამას გამეცნებოდა ორი წლის რო ვიყო. ეხლა განახებთ ძალიან საინტერესო ვიდეოს რა. წავიდა. თუ გაინტერესებს რა რაოდენობის სესხი შეგიძლია მიიღო, Silkbank-ი ძალიან მარტივ და სწრაფ გზას გთავაზობს როგორც სასესხო პროდუქტებზე, ისე მერეზბარათზე. ამისათვის გადადიხარ აღწერაში მითითებულ ლინკზე, რეგისტრაციის გარეშე პასუხობ 60 კითხვას და მაშინვე იგებ რა თანხა გეკუთვნის, რომელიც უკვე წინასწარ დადასტურებულია. შემდეგ კი ამ სესხის გააქტიურება უმარტივესია, ისევე როგორც მერეზბარათის აღება. პლუს უამრავი აქციები აქვს და თუ გადახდის განაწილება გიყვართ 100% თქვენთვისაა ეს ბარათი. ამ გზით გავიგე ზუსტად რამდენი თანხა მეკუთვნის და ახლა საჭიროების შემთხვევაში ნებისმიერ დროს შემიძლია აპლიკაციის ჩამოტვირთვა სესხის მისაღებად. კაი, ეხლა მართლა განახებთ, შო. მომიმზადეთ, წავიდა. ამასაც ვთქვათ. ვიცოდი, ნახი მქონდა და ბიჭო! მე აი ზუსტად მაგაზე დამჭირდა დიდი დრო რომ იმას მექნა რა. აი, იცი რის ბრალია, მე ვზივარ შუაში, ესე გვერდები და რო უყურებენ, მაგიტო არ ეცინებათ. მე არ დამიცინია. ჩემი აზრით უბრალოდ ნანახი მქონდა. არა, მაგის ბრალი არ იქნება. რავი, ან ყელი არ გაგიშრა ძმაო. მოემზადეთ. აბა. Can a robot write a symphony? Can a robot turn a canvas into a beautiful masterpiece? ვერ გამიგებ. ანუ არაფერი არ არის, პროსტა ეგ არის მუხავე რა. აი ხა ამაზე ჩაიჯვავ და წერა. ეს რო გენახებინა ძმაო, იმენა ჩავშავდი. დავაი, ეხლა ჩემ ჯერია ხო? ორი ვიდეო დაგვჭ. ანუ 6 შანსი არის კიდე. აუ ვიცოდი, მაგრამ პროსტა გამეცინა მაინც. ვიცოდი, მეც ვიცოდი. აი იცი რა მომენტი იყო? ვიცი რა მომენტიც იყო, მეც არა, მოვიდა ეგრე. აი შემოტრიალება უნდა ყოფილიყო, ეგ მახსოვდა და პროსტა რა ხდებოდა ეგ აღარ მახსოვდა რა. და კაცი რო ესე მენა იბრძვის ცხოვრებისთვის. კაი, ესე დავაი, იგი ეხლა ლუკას დავუსახე. მეც მეკუთვნის. ჩემი არის დავაი. აუ ორი ბოთლი დიდი სამბით ვიყიდეთ რომ მეთქი ყველა გავიხევი ციცილში. აი ბევრს დავისხავ შედარებით. აი მეგობრებო, ჩვენი ორი დალივა დაიწყოთ იმა. გაგიმარჯოთ ყველას ერთად. დავაი. დასაფასებელია ეს ბიჭი, გამოიწერეთ ამ ბიჭის საფი რომელშიც მიაყოლე წონი ეგრევე. რძიანი ბეილისის შოკოლა ბეილისი. მიაყოლე ეგრევე მიაქვს გემო. მომეწონა და რა. ო, ანუ გემრიელი. ეს ვიდეო არის ისეთი, რომ დაკყრით. ცოტა მოიწიეთ, ცოტა ჩეთერობთ, წავიდა. კარტოფილს რო ჩადებ, ხო იცი? ვიცი, მაგრამ ნანახი მქონდა ბიჭო. ტიპ ჩემი for you აქვს და ცოტა რთული ვარიანტი ვარ დღეს, რავი, რაღაცა. რაღაცა უხასიათო ხარ და რამე ხო არ გაწყენინა ვინმე ძმა. დავადგეთ. მე რა ლუკამ გაიცინე, ცოტა დაასხე ადამიანო. შენ ყო გისხა ყველა ეს ცოტა რაღა დაგისხა. ვაფშე. აი ისე რა. გამოიწერეთ არხი. დაუჯერეთ ამ მამაზეს გოგოს არ ინანებთ. გახურებული რო იყო, კიდე გამეცნებოდა შედარებით რა. ეხა ცუდად არის. მე უნდა გაგაცინოთ, ხო? ხო. 3 2 1. ეს შეძრობა ძმა. აუ იმ კაცზე კი ნამჩავ რო შეიმენა. შეძრობა ძმა. აჰა, ნუ წუწუნებ მინდი. გამოიწერეთ ჩემი Instagram და TikTok ვარდი. აჰა, გაიხარე. როგორ რეკლამა? ჩაგიშო კი. საო? აუ, რამდენი ემოცია გამოხატა იმენა. რა გინდა მითხრა? რა. აა, ალბათ ის უნდა, პური უნდა. ნინის ერთი შანსი დარჩა. ჯერჯერობით ლუკა ლიდერობს, ყველაზე ნაკლებად გაიცი. წაგებული რა შუა. მაგრამ წაგებული იქნება ერთი, რომელიც იქნება ნინა. არა, მე და შენ უნდა გავუკეთოთ რამე, რო დალიოს რა, ან შეჭამოს. წავიდა. Всё, კაი, წავი. იცი როგორი იუმორი გაქვს? 3 წლის რო იყო გამეცინებოდა რა. აბა დიშე. იუმორზე ცოტა სამუშაო გაქვს. ჩემი ბოლო ვიდეო. შენ რა გაცინე? მე დებილი ვარ. აუ, კაი ბიჭო. რა. კბილებს თუ არ გამოვაჩენე და პატარაზე ჩამეცინა ცხვირში, ეგ არ იცლება, ხო, ზოგადად? ნინი გამაწყვეტინა 7ჯერ რა გაგეცინებოდა. ლუკას ბოლო ვიდეო, რომელზეც ნინის გაეცინება, დიდი იმედი მოქვს. 3 2 1. ეს იყო აი რაც იყო ვინ არის მაგ? იცი ვინ არის? მე კარგად ვიცი ჩემ ვიდეო. ნელო, ნელო, კოკ. ეს დათვრა უკვე. άντε დაუბრუნდე. 360-ებს აკეთებს ძირს. რაღაცა მე მგონი ნინის აღარ დავალებინოთ. მოდი. ეს მაგარი დათვრა. აჰა, დაგვიბრუნდა კადრში. მოკლედ ეს იყო ჩვენი ეცადე ეცადე ნუ გაიწე. ეს ორჭიქიანია. მოკლედ ეს იყო ჩვენი ეცადე არ გაიცინოს ვიდეო, თუ მოგეწონათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და დამიწერეთ კომენტარებში შემდეგში რისი რა ხდება? შეიძლება. გიჟია ეს გოგო. რა ხდება ჩემი კაი? წადი კადრიდან, წადი. და დამიწერეთ კომენტარებში რისი ხილვა გსურთ შემდეგ ვიდეოში. ახლა კი ჩვენ კი უკვე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰე. მეგობრებო, ამას კიდე სასჯელი უნდა? უკვე დასჯილია ბიჭო. ამაზე მეტი სასჯელი.